ნონა გაფრინდაშვილი Netflix-ის წინააღმდეგ საქმეზე პირველი სასამართლო პროცესი კალიფორნიის შტატში ამერიკის შეერთებული შტატების დროით შუადღის 2 საათზე ხოლო საქართველოს დროით 25 იანვრის ღამის 2 საათზე გაიმართა. იურიდიული ფირმა BLB-ის პარტნიორი რუსუდან მაისურაძე აღნიშნავს, რომ საქმე კალიფორნიის შტატის ცენტრალური ოლქის საალქო სასამართლოს მოსამართლემ ვირჯინია ფილიპსმა განიხილა. Შეგახსენებთ, რომ ნონა გაფრინდაშვილის სარჩელი Netflix-ის წინააღმდეგ კალიფორნიის სასამართლოში 2021 წლის 16 სექტემბერს შევიდა სარჩელი Netflix-ის მიერ სერიალ The Queen's Gambit-ის კულმინაციურ ეპიზოდში ნონა გაფრინდაშვილის ლეგენდარული კარიერული მიღწევის შესახებ მიზან მიმართულად გაჟღერებულ მცდარ ცნობებს ეხება, რომელსაც Netflix-მა მოგვიანებით უწყინარი ცვლილება უწოდა. ფილმში ნონა გაფრინდაშვილი რუსი ეროვნების ქალად არის მოხსენიებული და ერთ-ერთ ეპიზოდში კომენტატორი ამბობს, რომ გაფრინდაშვილი არასდროს შეხვედრია კაც მოთამაშე. გაფრინდაშვილი Netflix-ის სექსიზმში ადანაშაულებს, ხოლო თავად დიდოს და დემოჭედრაკე ამბობს, რომ 1968 წელს, როდესაც ამ პერიოდში სადავო ეპიზოდი თამაშდება, მას უკვე ჰქონდა საჭედრაკო პარტიები ჩატარებული 60-მდე კაცთან. იურიდიული ფირმა BLB-ში აცხადებენ, რომ ნონა გაფრინდაშვილი Netflix-სგან მინიმალურ თანხას $5 მილიონს ითხოვს, რადგან მისთვის პატივისცემისა და ღირსების დაკნინება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ნონა გაფრინდაშვილის უფლება დამცველი ფირმა BLB-ის პარტნიორი რუსუდან მაისურაძე დღეს ჩვენი სტუმარი და სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ სიახლეებს პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. დილამშვიდობის რუსა, მადლობა ამ ექსკლუზივისთვის და პირველი კომენტარისთვის. სასამართლოს დასრულების შემდეგ რა გადაწყვეტილება მიიღო და როგორ ვითარდება მოვლენები? მოგესალმებით მარიამ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სამწუხაროდ ცვლილება მოხდა თვითონ პროცესის განხილვის პროცესში, ასე ვთქვათ, ჩვენ ველოდებოდით გუშინ, რომ ეს პროცესი ჩატარდებოდა, თუმცა შემდეგ განახლება მოხდა ამ ინფორმაციის და გვაცნობეს, რომ მოსამართლემ ვირჯინია ფილიპსმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მას საკმარისი მტკიცებულებები აქვს, საკმარისი მონაცემები აქვს და მხარეთა მოსაზრება იმისთვის, რომ ზეპირი მოსმენის გარეშე მიიღოს გადაწყვეტილება. ამიტომ გუშინ გადაწყვეტილება არ გამოუტანია მოსამართლეს და პროცესი არ ჩატარებულა, ზეპირი მოსმენა არ ყოფილა. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ აი ჩვენ ყოველ წუთიერად ველოდებით განახლებას, ნებისმიერ წუთ შეიძლება მოსამართლემ გამოიტანოს ეს გადაწყვეტილება და გვაცნობოს ამის შესახებ. თუმცა აი ასეთი გადაწყვეტილება მიიღო მან. მოლოდინები გვაქვს, რომ რა ვიცი, საკმაოდ ძლიერი кейსია, როგორც ჩვენი ამერიკელი კოლეგები გვეუბნებიან და მოლოდინები გვაქვს. რა არგუმენტები აქვს რუსა, უშუალოდ Netflix-ს რას ამბობს, რით იმართლებს თავს, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ? ჩვენ წინა კომუნიკაციის დროს საზოგადოებასთან ჩემო პარტნიორმა თქვა, ილაპარაკა, რომ სასამართლომ გამოკითხა სკოტ ფრენკი, რეჟისორი და უკეთრად რეჟისორი და სცენარისტი ამ იმის სერიალის, რომელმაც აი გამოკითხვის პროცესში მივიდნენ იმ პასუხებამდე მივიდა, რომ მან იცოდა ნონა გაფრინდაშვილის შესახებ. ანუ ვერ უარყოფს Netflix-ი იმას, რომ მან ტყუილი გაავრცელა. ოღონდ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამას უწოდებს მცირე გადაცდომას და არ თვლის, რომ ეს არის დეფამაცია. მოგეხსენებათ, დეფამაციის სახეებს შორისაც არის განსხვავება, არის დეფამაცია პერსე, პერკო, დრო არ დავაბნიო, ჩვენი მაყურებელი თეორიაში არ გადავალ, მაგრამ Netflix-ი იძახის, რომ ეს არ არის დეფამაცია და უფრო მეტიც ეს არ არის მცდარად წარმოჩენაც კი ნონა გაფრინდაშვილი. ანუ ასე ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლებას იყენებს საჭიროებს. გამოხატვის თავისუფლებას იყენებს როგორც დაცვას. და აი ეს ეტაპი, საქმის განხილვის ეს ეტაპი სწორედ Netflix-ის ინიციირებით მიმდინარეობს. ეხება კალიფორნიაში მოქმედ წეს, სამართლებრივ ნორმას, რომელსაც ეძახიან ანტისლეპ ანტისლეპს. ეს ნიშნავს, რომ აი სტრატეგიული სამართალწარმოება ხალხის მონაწილეობის წინააღმდეგ მიმართული არ უნდა გაიმართოს. რას ნიშნავს ახლა ეს ანტისლეპი? უფრო რომ ჩავშალოთ, ან ნონა ქაბატმან ნონამ შეიტანა სარჩელი, Netflix-მა მოგცა თავისი შეპასუხება ამ სარჩელზე და შემდეგ დააყენა შუამდგომლობა, რომ სასამართლოს არ განეხილა ეს საქმე, იმიტომ რომ მოსარჩელეს არ ჰქონდა სამართლებრივი საფუძველი და არ ჰქონდა ასე ვთქვათ შემადგენლობა, საქმის შემადგენლობა არ არსებობდა. და კალიფორნიის და საერთოდ ამერიკის შეერთებული შტატების 29 შტატის სამართალი იძლევა იმის საშუალებას, რომ აი მოპასუხე გამოხატვის უფლებას, თავისუფლებას, რაც ეხება იმ საქმეებში,
გამოვიდეს ესეთი შუამდგომობა და თქვას, რომ მე მიზღუდავენ ჩემი გამოხატვის თავისუფლებას, ზუსტად ამას ქვია ეს ანტისლები, მე მიზღუდავენ ჩემი გამოხატვის თავისუფლებას და ამიტომ გთხოვთ უარი უთხრათ ამ საქმის საერთოდ განხილვაზე. აი ეს ეტაპი მიდის ახლა. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ველოდებით სასამართლო ჩათვლის თუ არა, რომ სამართლებრივად შინარსობრივად ეს არის რეფორმაცია, მაგრამ სამართლებრივად აკმაყოფილებს თუ არა აი ეს ყველაფერი, რაც ჩვენ სარჩელში აღვნიშნეთ, დეფამაციის საქმის მინიმალურ მოთხოვნებს. და აი ამ ეტაპზე ვართ გაჩერებული, თუმცა ეს არ არის არსებითი ეტაპი. ამ ეტაპის გადალახვის შემდეგ დაიწყება უკვე არსებითი განხილვა საქმის და ნახოთ როგორ განვითარდება. ხოგებარი არის ის, რომ ამ სერიალში, გლაზიერის გამბიტში, ფაქტობრივად ყველა პერსონაჟი ალბათ ამითახმებით გამოგონილია, გარდა ნონა გაფრინდაშვილისა. რა ინტერესი აქვს Netflix ნონა გაფრინდაშვილის? რატომ ნონა გაფრინდაშვილი და რატომ ასეთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი დარღვევები? იმიტომ რომ ნონა გაფრინდაშვილი არის ერთადერთი ყველაზე მაგარი და იცით როგორ არის, რომ ყველა პერსონაჟი გამოგონილია მართლა და ერთადერთი რეალური ადამიანი, რომელიც ნახსენები არის, ეს არის გალბატონი ნონა გაფრინდაშვილი. თვითონ სკოტ ფრენკმა, როცა გამოკითხა სასამართლომ, მან თქვა, რომ აზრად არ მქონიაო, მეო მისიო არც დამცირებაო, არც ტყვილი ფაქტის გავრცელებაო ბის სურვილი არ მქონიაო. ოღონდ არ არის აუცილებელი ეს იყოს განზრახ წინასწარ მიმართულად გავრცელებული ტყვილი. ანუ დეფამაცია მოიცავს უხეშ გაუფრთხილებლობასაც. ანუ Netflix-ის მთელ გუნდს რო არ დავყო, ხო, შეეძლო მოეძია ცნობები ნონა გაფრინდაშვილის თაობაზე და ეს ძალიან მარტივი იყო და აი მოძიებული ცნობების საფუძველზე ჩაესწორებინა ის სცენარი და ის ფრაზა, რომელიც უოლტერ ტევისის წიგნიდან შეცვალა ამ სცენარისტმა და დამდგმელმა რეჟისორმა, ვინც გადაიღო ეს ფილმი, ფრენკ სკოტმა. თუმცა ეს არ გააკეთეს, ამიტომ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს წინასწარ განზრახულად გააკეთა Netflix-მა. უბრალოდ არ მიაქცია ყურადღება, თუმცა უნდა მიექცია და შეეძლო კიდეც მიექცია ყურადღება და მიიღო შესაბამისი ინფორმაცია და ამას ამძაფრებს ის ფაქტიც, რომ Netflix დამხმარედ ყავდა ჭადრაკის ისტორიკოსი, ძალიან ცნობილი, გარდა გარი კასპაროვისა, პანდოლფინი, რომელიც უშუალოდ მუშაობდა უოლტერ ტევისთან ამ წიგნის შექმნის დროს და მან ზუსტად იცოდა რა ეწერა სცენარში, თითოეულ სცენარ, თითოეულ სერიის სცენარს მას ანახებდნენ და ათანხმებდნენ აი ჭადრაკის მხრივ, როგორ უნდა ყოფილიყო იქ განვითარებული მოვლენები და რა უნდა მომხდარიყო. ამიტომ იმის თქმა, რომ წინასწარი განზრახვით მოხდა, ალბათ არ შეიძლება, მაგრამ უხეში გაუფრთხილებლობა, მათ შორის მათი გუნდის უხეში გაუფრთხილებლობა, რომ ეს ინფორმაცია არ მოიძიეს, ეს სახეზეა და შედეგად მივიღეთ ის, რაც თავად ნონა გაფრინდაშვილი რამდენად ჩართულია ამ სასამართლო პროცესებში? აბსოლუტურად ყველაფერი თანხდება ქალბატონ ნონასთან, აბსოლუტურად ყველაფერი. უშუალოდ ჩემ პარტნიორს მაიამ წარიაშვილს აქვს უშუალოდ ნონასთან ურთიერთობა, კომუნიკაციის მხრივ მაია არის ნონასთან და თითოეული ჩვენი ქმედება, თითოეული ჩვენი ამერიკელი კოლეგების ქმედება პირდაპირ თანხდება ქალბატონ ნონასთან ჩვენი თითოეული ნაბიჯი. გარდა ამისა, მინდა საზოგადოება დავარწმუნო, რომ ქალბატონი ნონა ამერიკულ სასამართლოში წარმოდგენილია ორი ძალიან უძლიერესი იურისტით, განსაკუთრებით მინდა გამოყო როდნი სმოლა, რომელიც ეძახიან აი პირველი შესწორების, რაც გამოხატვის თავისუფლებას ეხება, პირველი შესწორების გიგანტს ეძახიან მას. 15-ზე მეტი წიგნია გამოხატვის თავისუფლების თაობაზე დაწერილი, არის დელავერის იურიდიული სამართლების სკოლების დეკანი, სხვადასხვა უნივერსიტეტის პრეზიდენტი იყო, ძალიან ცნობილი პრაქტიკოსი იურისტია და აბსოლუტურად ყველა მიცის შტატებში ეს პროფესიონალი. და მეორე ალექსანდრ რუფუსი ისააკსი, რომელიც ძალიან ცნობილი ლიტიგატორია, უკაცრავად პროცესუალისტია კალიფორნიაში და აი ეს ორი ძალიან ძლიერი იურისტი წარმოადგენს მის ინტერესებს ამერიკულ სასამართლოში. ისინიც და ჩვენც, ყველა ჩვენ ნაბიჯს უთანხმებთ ქალბატონ ნონას. სამწუხაროდ მთელი ჩვენი გუნდი გუშინ ელოდებოდა, რომ გადაწყვეტილება იქნებოდა, მაგრამ დღესდღეობით არ გვაქვს ეს გადაწყვეტილება და იმედია, რომ მალე იქნება და გაგვახარებს ყველას. როგორია მოლოდინებ და პროცენტულად აი წინასწარი შეფასებით მოვიგებთ ამ პროცესს?
იცით როგორ არის, ეთიკურად მე არ მაქვს უფლება რომ აი ესე შევაფასო, რომ კი აუცილებლად მოვიგებთ, მაგრამ ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ ნამდვილად არის ტყვილი გავრცელებული, ნამდვილად არის აქ ბრალეულობა Netflix-ის და ნახოთ რა სიტყვის სასამართლო და როგორ გადაწყვიტავს. პასუხს ველოდებით ყოველდღიურად. კი, პასუხს ველოდებით ყოველდღიურად დაახლოებით ჩემი ინფორმაციით და ანუ ეს იძებნება საჯარო ინფორმაცია ეს მოსამართლე გააცხადებული აქვს რომ 14 თებერვლიდან გადის პენსიაზე. ნუ იზავს თუ არა მართლა მოიმოქმედებს თუ არა ამას არ ვიცით, მაგრამ სავარაუდოდ ის ჩემი აზრია ეს დაასრულებს ამ საქმეს და ამ ეტაპს ამ საქმეს და ისე გავა პენსიაზე. უდიდესი მადლობა რუსამ პირველი კომენტარისთვის. რუსთა მაისურაძე, იურიდიული კომპანია BLB-ის პარტნიორი იყო ჩვენი სტუმარი და როგორც მოისმინეთ სასამართლო პროცესს, ნონა გაფრინდაშვილი Netflix-ის წინააღმდეგ ველოდებით ყოველდღურად და მე მჯერა რომ ამ პროცესს მოვიგებთ.